Google-მა საზოგადოებას მორიგი სიახლე წარუდგინა. Google Earth-ის ხელმძღვანელმა ბრაზილიაში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა იმ შესაძლებლობებზე, რომლებიც მომხმარებლებს ეძლევათ. Rebecca Moore-ის განმარტებით დაინტერესებულ პირებს Google Earth-ის პლატფორმის გამოყენებით სხვადასხვა ისტორიის, ვიდეოსა და ფოტოსურათის გამოქვეყნება შეეძლებათ. Programmis ხშირი სტუმრები საკუთარ არარედაქტირებულ ბლოგებს შექმნიან. Სურვილი შემთხვევაში ჩანართების შინაარსი საჯარო იქნება. სხვა დროს კი ბლოგის დახურვა შესაძლებელია. ისტორიის თემა შეზღუდული არ იქნება. ეს შეიძლება გახდეს მომხმარებლის ოჯახის ტრადიციები, საყვარელი თავგადასავალი ან ნებისმიერი სხვა რამ. Იმისათვის რომ ჩანართები უფრო მრავალფეროვანი გახდეს, კომპანია დაინტერესებულ პირებს 3D კამერის ფუნქციასაც სთავაზობს. ჯერჯერობით უცნობია თუ რა დაფინანსება ექნება აღნიშნულ პროექტს, თუმცა იდეის ავტორთა განმარტებით პლატფორმაზე რეკლამები არ განთავსდება.